უფალსაც ფეხი იმან დაბანოს. ის გეხმარება როგორც მასაც ყოფს, როგორც ამაყიბუნება ვობს. სხვასაც ესცილობს ჩაკიდოს ხელი, ხელი ხელს ბანსო და განაცრუობს. მაგრამ ვის პირს ბანს საქმე ისა, ვის ხოცავს ნამუს, ვის სამგალს იმგის. ვინ ვის შველის და ვისი ზრახვა, შემნახავით უწამხდენი სიტყვის. ვის არ თოფ შენი ტანჯვავება, თვალთვალით გაწვდის სარჩო ლუკომაბურს. ქვეყნის ფერხულში რომ არ ჩაება, ქველის და ხატავს ვითარს უსახურს. მაგრამ ვინ სწყალობს სწყალობელს თვისას, ვინ შეგეწევა ისე არ გავნოს, ქველიც ისა მსახური ღვთისა. Upal sas fehi manu da banu.